მოგესალმებით. თქვენ უყურებთ Facebook Reviews. ამას წინათ ვიქეკებოდი რა Facebook ხელნაწერებში წავაწყდი საკმაოდ საინტერესო სტატიას, სადაც არც მეტი და არც ნაკლები მიშიკო კვლავ საქართველოში დაბრუნებით იმუქრებოდა და ბიზნეს სტაფილოს წვენის დალევისკენ მოუწოდებდა. გავაგნდი კიდეც, ნუ აი სადამდე შეიძლება გასწვდეს რევოლუციონერი შიშკა მიჰაილო ნიდერლანდსკის ფანტაზიის უნარი. Sanam droas tapilos tsvenis vibizina autsileblat chamogakitkhavda zalyan male. Tsade gadamemotsmebina am informatsiis tqilmartaloba tumtsa. Kovzitsnatsarshi chamivarda da qveloperits. Magram media sashvelobebi msgavs ragatsas sizmrat rom arnakhuloben Misha sizmrebis ar iqos ekhom qvelom vitsit. Gavikitkhe gamovikitkhe es ambavi da hoy saotsrebav. Movismine shemdegi istoria. თურმე ალბათ ჩვეულ არც ისე ფხიზელ მდგომარეობაში მყოფმა და მისი არაფხიზელი მდგომარეობის გამო სტაფილოს წვენს მოწყურებულმა სახელმწიფოების დამფუძნებელმა მიჰაჭკამ ამ შინაარსის სტატუსი მართლაც გამოაქვეყნა. რამდენიმე ხანში სავარაუდოდ ვინმე ურჩია ან პრეპარატების მოქმედება დასრულდა და გამოფხიზლებულ მიჰაილოს ელდა ეცა. მყისიერად აღმოფხვრა რაღაცის თრობისას დაბრეხვებული სისულელე და განახორციელა სატელეფონო ზარი. რომელ უჭირავთ რუკა? სამი ოცია. აპატრიდმა და ასომ ნაფორთხიალმა მესამე პრეზიდენტმა, ანუ შიშიკომ, ივანიშვილს მოახსენა, რომ სტატუსი მისმა ვაჟმა გამოაქვეყნა და ასეთ მაიმუნობას თავად არიკადრებდა. შენა საშინებული ყო რა? Ну, ეს აპატრიდი ყოველგვარ საზღურებს მიღმა, რომ ბოდიში და აფრენდა ვერტალიოციკებს, ეს კი ვიცოდით ყველამ, თუმცა ბოინგის მასშტაბებზე გადასულა მისი ბიძინო ფრენიული სიგიჟე. ცუდოჯახში გაზრდილები როგორც იკითხავდნენ, ეს ნეტავ რას ეწევა ეგამბავია. ვისა გავს ასეთი უფხვა? მის მიერ განხორციელებულმა სატელეფონო ზარმა უარესად განარისხა თლად გათინეიჯერებული მიშკა. მე კაცი ვარ დუპრობკა. რა თქმა უნდა, საქმეში ჩართო მისი მსუბუქი ყოფაქცევით. მძიმე არტილერია ერორვიზია. 11 წუთის განმავლობაში ქართული არხის მეშვეობით ყველასგან უარყოფილმა წაიკითხა საჯარო ლექცია. მიმოიხილა სომხეთში მიმდინარე პოლიტმოვლენები. შეაფასა სომხეთის ოპოზიციის ლიდერი. 10 დღის წინ მისი პიარშიკის მიერ დაწერილი ტექსტით კვლავ დატკვირა ივანიშვილი, შეგვახსენა რომ საქართველოს აღმშენებელია და მოკლედ რომ ვთქვათ, აქო და ადი და საქმენი მისი საგმირონი. მოდით ერთად ვნახოთ ამ 11 წუთიანი ვიდეოს მარგალიტები. ჩვენ მიყავთ ადგილობრივი ხალხის ხალხი, ვინც შეკლა შემოიტანა საქართველოს დროშა ფუძრიანი. მე შეხვედრი პირველი კონკორდა საქართველოს ეკლესიასთან. ჩვენ ჩემი ნიჭი გარკა 600 ეკლესია საქართველოს, 600 ეკლესია საქართველოს. ჩვენი ამოცანა არის, უბრალოდ რა არის სომხების ამოცანა. ჩვენი ამოცანა არის, უბრალოდ რა არის სომხების ამოცანა. სომხების ამოცანა დეოლიგარქიზაცია. იმ სომხეთთან დაჭირება სრული დეოლიგარქიზაცია ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოშორების შემდეგ რატომ დახურტია უკვე წლევანდელ წელს. უნგრელებმა გააკეთეს, ჩვენმა მეგობარმა ორბანმა გააკეთა იო უნგრეთში. რალია, ე? გასასრულს მინდა მივმართო 4 ქვეყნის, ჰოლანდიის, უკრაინის, სომხეთისა და საქართველოს სახალხო დამცველებს, ჯანდაცვის სამინისტროების წარმომადგენლებს, მსოფლიო ფსიქიატრთა და ფსიქოლოგთა გაერთიანებებსა თუ ასოციაციებს. მე როგორც კარგო ჯახში გაზრდილს უკვე სერიოზული უხერხულობა მექმნება და იქნებ რომელიმე თქვენგანმა დამიდოთ დასკვნა ამ პერსონაჟის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ნაკლულის დაცინვა ხომ არ შეიძლება. მოცემულ შემთხვევაში კი ეს ნაკლი იმდენად ნათელია, რომ იქნებ დამეხმაროთ და გამომდინარე იქიდან, რომ არ მსურს არც ადამიანური და არც პროფესიული ეთიკის ნორმების დარღვევა, დამიდოთ დასკვნა, სახსალამათია ახლა ეს თუ რა ხდება. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ Facebook review-მდე.